სან ბიჭო ვისთან მითხარით რა მითხარი კაცოდან მითხარი და თქვი თუ ჩეიხნი და დაიჯები მე მითხარი ასე არ არის არა მე გეუნდები ახლა მე არ დიშება მე რატომ აბრალებს არა მე რატომ აბრალებს რატომ ცადი იყო მოჩენებები გა თუ რა აი გარდა მოდი არიქო სად ბიჭო სად ვისთან დარბაზი არ ხვა სად ვისთან სად ხან შენ ეკანა სად ბიჭო ვისთან არა პროსტო ხო სტორს გიხსნის დაუკიცე სიმო თუმა ხო იმიტეზე დაი ბიჭო ახლა თახტი დაგიწევს ხარ კოსია ახლა ეი ველა დაცხი დამიტაგე მეტი გადაგა აი მეუბნება კიდო ბიჭო გამიდ ბიჭო შენ ბიჭო ვიწყას გამიდო წოდა ხელს გასვენება ბიჭო ვეგენ შენ თქვი მიდივარ ბიჭო სად ბიჭო შენ და სამიდივარ თქო შენ ხარგადეი ბიჭო დარბაზი ხო ხარა ბიჭო ხარგადეიე სად ვიყავ მომიყვა ლეტიკა ზომისაც ბიჭო დარბაზი ახლა რაღაცე აჩებად მე ვიყავ რომ შენიგან სად ყობაია მე ესე ვიყავ ბატონ შენიგან ხო და ვორდივეს ვიყავ და ფიმა მიგაცები მას დღეს და მაგრამ მიგაცა შენ ბაბა რენა დაუგე ნებიო ვითხარ ხარგებს გამიტო და ბიჭო იქნება და ამერი გამიჭე მოგწამა მას წაიყო მას და თქვა და მშიშე ემაშე ემას ზეო დამთავრდა ეგი მაგდა ხმა ეგი მაგდა და ტურაშულებს იმაჟი რა თქვა უცხო მაგდა აბა აი სიმაჟე ბიჭო გაჩე ბიჭო ლეხი ამ და და მიხარ შენ შეიძლება დაყვაფილო იქნება ლეხი ოსტია შენ შეიძლება დაყვაფილო შენ რატომ მაგდა ლეხი რა როდა ხო შენ შეიძლება რატომ აბრალებს შენ თუ არ გამივდი ეგი აი მაინცო რა გეგები ტაჟი კაო აუ შენ გაგიმა ეს თქვა ნაკვარდა გამოდელა ვარ არა და იყო ხო ვიღა ვეჭი ისვას უდეგი სტანდი. ეე, აი, ეს ვიდეოებს გადაღება და Facebook-ზე ყვა. ამ შეფლესა გადამიყვა. ეს ამაჩი და ხამელა უნდა ყველა გაგემოგდეს აქ და და